ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ ძვირფასო ტელემაყურებლებო. წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმარს, საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის კავკასიის ქვეყნებთან სამეცნიერო თანამშრომლობის კომისიის თავმჯდომარეს, არქეოლოგს გივი ღამბაშიძეს. მოგესალმებით ბატონო გივი, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისათვის. დიდი მადლობა. თქვენი კვლევთ საქართველოსა და კავკასიის ხალხების ურთიერთობის ისტორიას, კავკასიის ხალხების ისტორიას ზოგადად, და ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა რომ აყურებელს თქვენი ფონდის კონცეფცია წაუკითხო პირდაპირ ეთერში, მე ვფიქრობ მათთვის საინტერესო იქნება. კავკასია თავისი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე მსოფლიოს პოლიტიკურ, ეკონომიკურ და რელიგიურ კონფესიონალურ ინტერესთა გზაჯვარედინზეა. ამავე დროს შიდა ეთნიკური, სოციალური, პოლიტიკური და ხშირად ხელოვნურად შექმნილი წინააღმდეგობანი ძალზე საშიშ ფეთქებად რეგიონად აქცევს მას. კავკასიის წინაშე ორი გზა ისახება. პირველს მივყავართ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, კულტურულ, ეკოლოგიურ იზოლაციამდე და კატასტროფამდე. მეორე გზა აღმშენებლობითია. კავკასია ბუნებრივად ჩამოყალიბებული ერთიანი ორგანიზმია და მისი მშვიდობიანი და წარმატებული განვითარებისათვის აუცილებელია მის მხარეთა შორის მაქსიმალურად ჰარმონიული ურთიერთობების განვითარება. პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული, ეკოლოგიური, კულტურის ეკოლოგიისა და რელიგიური შემწყნარებლობის, სახალხო დიპლომატიისა და სხვა ასპექტები. თავისთავად ცხადია, პრობლემის მთლიანობა არ გამორიცხავს და აუცილებლობადაც განსაზღვრავს მისადმი დიფერენცირებულ მიდგომას. რა გზას აირჩევენ ბიბლიური თარგამოსის ძეთა, გმირთა ძლიერთა და სახელოვანთა შორეული შთამომავლები? კავკასიის უძველესი ცივილიზაციისა და უნიკალური ბუნების ხსნა შესაძლებელია კავკასიის ხალხთა ერთობლივი ძალისხმევითა და თანადგომით, ვინაიდან ცალ-ცალკე გადარჩენა გაჭირდება. ჩვენ უნდა ვიღვაწოთ კავკასიის პროგრესული და ჰუმანური ძალების გასაერთიანებლად. უნდა ვიღვაწოთ მშვიდობიანი პოლიტიკური საშუალებებით გადავწყვიტოთ ჩვენს წინაშე ობიექტურად არსებული თუ ხელოვნურად წამოჭრილი პრობლემები. ჩვენშია ხალხთა, კულტურათა, რელიგიათა თანარსებობის მრავალსაუკუნოვანი ისტორიული გამოცდილება, წინაპართა ბრძნული დიპლომატიის, ძმადნაფიცობის, ომისა და მშვიდობის, მეგობრობისა თუ მტრის ღირსებათა დაფასება, აღიარებისა და მშვიდობიანობის დამამყარებელი კავკასიელის ქალის მანდილის მიმართ რაინდული დამოკიდებულების კოდექსი. ესაა ძირძველი საერთო კავკასიური სულიერი მწვერვალები, უნდა ვისწრაფოდეთ მათკენ. ჭეშმარიტად გულმხურვალედ უნდა ვილოცოთ, რომ იყოს ნათელი და გვწონს, რომ ღმერთი შეგვეწევა და იქნება ნათელი. ეს არის თქვენი ფონდის კონცეფცია. მე მინდა უფრო ვრცლად ვკითხოთ თქვენი ფონდის საქმიანობის შესახებ, თუ რა კეთდება იმისთვის, რომ დაახლოვდეს კავკასიელი და ქართველი ხალხი. წელიწადზე მეტია კავკასიის ფონდი ჩამოყალიბდა და ღვთისმსახურებით ამ ხნის განმავლობაში მე ვიტყოდი, მორიგებით ვიტყოდი, რომ ბევრი გავაკეთეთ. გამოგიწყდებით, რომ 41 წელიწადია ვიკვლევ აი ამ საკითხებს, ქართულ-ჩრდილო კავკასიელ ხალხთა ურთიერთობების საკითხებს და ამდენი რაც აი ბოლო წლის განმავლობაში მიღვაწეთ, ამდენი არ მიღვაწია მანამდე. ეს ძლიერ მახარებს, ეს მამაპაპური ჩვენი ტრადიციული ურთიერთობების გაგრძელება არის. მე ძალიან ღრმად არ ჩავალ ისტორიის წიაღში. ორივე სიტყვით მაინც აღვნიშნავთ, რომ აი ეს ეთნოგენეტიკური კონცეფცია, რომელიც მე-15 საუკუნის დიდმა ქართველმა ისტორიკოსმა ლეონტი მროევმა შემოგთავაზა, ის რაც მეტი დრო გადის, უფრო და მეტად მტკიცდება ჩვენი მეცნიერების, საერთოდ ენათმეცნიერების, არქეოლოგიის, ეთნოლოგიის, ფოლკლორისტიკის კუთხით და მართლაც ერთი სისხლისანი ვართ, ერთი წარმომავლობის ხალხი ვართ და ამიტომაც არის, რომ მეტად აქტუალური არის ეს საკითხი ამ ჩვენს გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელშიც კავკასია ოდითგან ამ გზაჯვარედინზე არის და იგი იწევდა ძალიან დიდ ბედნიერებას და დიდი უბედურებაც მოკონდა ამას ჩვენი ხალხებისა და ქვეყნებისათვის. აი იმას მოგახსენებთ, რომ ამ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ჩავატარეთ საერთაშორისო კონფერენცია რა მოხდა 19-20 საუკუნეებში კავკასიელთა თავს, ესე იგი დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი შეიძლება ცოტათი ვწდებოდე, მაგრამ ამაზე ნაკლები ნამდვილად არ იქნება 19-20 საუკუნეებში
გაასახლეს კავკასიდან კავკასიელები, ჩრდილოკავკასიელი ხალხები თუ ჩვენი მაჰმადიანი მუსლიმი ქართველები სამხრეთ საქართველოდან. წარმოგიდგენთ რა მხელა გენოციდებს, ჩვენ ფაქტიურად გენოციდთან გვაქვს საქმე, რომელიც ნამდვილად მივიწყებული იყო. იყო რაღაცნაირად ეს გაშუქებული იგივე მე-19 საუკუნის პრესაში, ლიტერატურაში, მე-20 საუკუნისში, მაგრამ ეს არის მაინც მივიწყებული ფურცლები და მე ვფიქრობ, რომ ამის მივიწყება არ შეიძლება. ეს ჩვენ საკუთარ თავს გადახვდა, ყველა კავკასიელს გადახვდა და მე ვფიქრობ, რომ უფალიც არ აპატიებს ამ დიდი ტრაგედიების წარმოშობას აი ამ სივრცეში, რასაც კავკასია ქვია და ჩვენც არ უნდა დავიწყოთ დღევანდელმა კავკასიელებმა. რახალ ფონდზე მკითხეთ, მოგახსენებთ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ იმ მამაპაპურ დამოკიდებულებას, რომელიც აი ვთქვათ სახელმწიფოებრების წარმოშობიდანვე ასე ვთქვათ აიღეს დიდმა ქართველმა მოღვაწეებმა. მე გავიხსენებ იგივე ვთქვათ ჩვენს პირველ მეფეს, აღმოსავლეთ ქართველ მეფეს ფარნავას, მან ზურძუკი, ანუ დღევანდელი ჩაჩანინგუშეთიდან მოიყვანა მეუღლეთ ქალი. ეს რასაკვირველია, შემთხვევითად ასეთი რამ არ ახდებოდა რა. ასევე არის მისი შთამომავლების დროს ასევე დამოკიდებლებას აცხადებს დიდი ვახტანგ გორგასალი. ასევე მოღვაწეობს ვთქვათ ბაგრატ მესამე, ეს ქართლის ცხოვრებაში არაჩვეულებრივად არის გაცხადებული და დიდი დავითი, დიდი თამარი, გიორგი ბრწყინვალე, ერეკლე მეორეც. იცით რა არის ეს პროცესი? სხვადასხვანაირი იყო სხვადასხვა პერიოდში. აი თქვენ ჩვენი კავკასიის ფონდის ძირითადი კონცეფცია ბზანეთ და მასში არის გაცხადებული, რომ ეს სხვადასხვა დროში სხვადასხვანაირად იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა 21 საუკუნეში ძალიან აქტუალურად დადგა ეს საკითხი, მშვიდობისა და ომის პრობლემატიკა, ჩვენი გადარჩენის პრობლემატიკა და მე ვფიქრობ, ის რაც იყო წინა საუკუნეებში ის პოზიტივი, ის დადებითი, რამემაც მოუტანა დიდი ბედნიერება, აღშენებლობა, განვითარება, თქვათ, კავკასიელი ხალხებისა, აი ეს უნდა წარმოვაჩინოთ და ვაჩვენოთ ჩვენს დღევანდელ კავკასიელ ადამიანებს. თვითო ჩვენთვის არის ეს საჭირო და ამავე დროს რასაკვირველი დანარჩენი მსოფლიოსათვის. ჩვენ რამდენადაც მტკიცედ და ძლიერად ვიქნებით ჩვენ რწმენაში, ჩვენ ხედვაში, ჩვენს ეროვნულ პოზიციებში, მაშინ იქნება ეს საინტერესო დანარჩენი მსოფლიოსათვის და ის იმუნოლოგიური ძალებიც უფრო მეტად იქნება გაცხადებული თითოეული ჩვენი